აი მოწოდების სიმაღლეზე რომ ვიყოთ, აი გადაცემის ამ ნაწილს ნამდვილად უნდა უყუროთ და აუცილებლად მოусმინოთ. მით უმეტეს რომ იღბალი ეს ის არის, რაც ცხოვრების სხვადასხვა მომენტში ერთმნიშვნელოვნად გვჭირდება ყველას, თუმცა ის პირობითი ცნებაა თითოეულ ჩვენთაგანისთვის და შესაბამისად განსხვავებული ადამიანების დამოკიდებულებაც მის მიმართ. მოკლედ, არ აქვს მნიშვნელობა იღბალს ოჯახის კეთილდღეობის, კარიერული წინსვლის თუ წარმატებული სასიყვარულო ურთიერთობებისთვის დავეძებთ, ნებისმიერ შემთხვევაში ის გამართლებასთან ასოცირდება და გვჭირდება გარკვეული ტექნიკების ცოდნაც, რამაც მნიშვნელოვან მომენტებში შესაძლებლობების ახალი ფანჯარაც კი შესაძლებელია გახსნასო. როგორ უნდა მოვიზიდოთ იღბალი და განსაზღვრავს თუ არა იღბალს, ანუ იღბლობას ჩვენი ცნობიერება ფენშუის სპეციალისტი თიკა ქოქაშვილი გვეტყვის, რომელიც უკვე შემოგვიერთს და ადგილზეა და მზად არის რომ რჩევებიც გაგვიზიაროს. თიკა, დილა, მშვიდობისა. როგორ იღბლიანა გძნობ? როგორ იღბლიანები ვართ რომ შემყავხართ და ეს ამდვილად გავს თემებზე სასიამოვნოდ ვისაუბრებ. იღბალი ისეთი თემა არის, რომელიც ძალიან ბევრნაირად შეგვიძლია ვისაუბროთ, ეს შეიძლება თანდაყოლიც გვქონდეს, შეიძლება ჩვენი თვები მუშაოთ ამაზე რომ მოვიზიდოთ. ზუსტად ამის კითხვა მინდოდა, იღბალი, ხო, თუმცა ხშირ შემთხვევაში მაინც ადამიანები, უამრავი ადამიანი, აი ქრონიკულ წარუმატებლობას ხშირ შემთხვევაში უიღბლობას მიაწერენ ხოლმე და პირიქით ადამიანებს, რომლებსაც უმართლებთ, ასე ვთქვათ, ცხოვრებაში თითქოს ფორტუნა მათი ფანდები ხდება ხოლმე. აი შეიძლება საერთოდ დავყოთ ერთმანეთისგან იღბლიანი და უიღბლო ადამიანები, თუ უბრალოდ რაღაცა ჯგუფმა, საზოგადოების გარკვეულმა ნაწილმა უკეთ იცის, დაინახოს და გამოიყენოს ცხოვრების მიერ შეთავაზებული საჩუქრები. ძალიან კარგი კითხვა იყო. ძალიან. ნახეთ, რა თქმა უნდა, იყოფა ორ კატეგორიად, იქამდე სანამ ადამიანი ცნობიერებას თვითონ არ შეცვლის. ანუ უიღბლო ადამიანი, რეალურად ყველანი იღბლიანები ვართ, რომ ვიბადებით და სიცოცხლე გვეძლევა. და უკვე ცხოვრებისეულ გზაზე ვიწყებთ სიარულს, ლაპარაკს, მშობლებთან ურთიერთობას, ეს უკვე იღბალი არის. გაჩნია შეხედულებები ჩვენ როგორი გვექნება ამ ყველაფრის მიმართ. არის რაღაცები, რაც არ უნდა გამოვიდეს საერთოდ სამყაროში და ამას არ უნდა დავაბრალოთ, რომ ეს უიღბლობის ბრალი არის. როგორც კი ჩვენ დავიწყებთ გადაბრალებას რაღაცა კონკრეტულზე და ვიფიქრებთ, რომ აი, იმიტომ რომ უიღბლოა, ამას უკვე მოვიზიდავთ. ნეგატიური ფიქრები განსხვავებით რომ სამყაროში არ არის ესეთი კანონი, ცუდი და კარგი. მე უიღბლოვარ უკვე იმას ნიშნავს, რომ გავაგზავნე ეს სიგნალი, რომ ესე მოხდეს. სამყარო ამას ამუშავებს და იღებს შემდეგ ამ. კიდენ გამომდინარე, ყოველი დღე დავიწყოთ მადლიერებით, ეს უკვე არის, რომ იღბლიანი ვარ, წარმატებული ვარ, მიმართლებს მუდამ. ამას თუ ჩვენ გავაგზავნით ჩვენ ენერგეტიკულად და თან პლუს ქვეცნობიერით დავიჯერებთ, აუცილებლად იღბლიანები ვიქნებით და ისე დროს გვექნება ესეთი დახმარება, როდესაც არ წარმოგვიდგენია. ტიკა, ეს წესები ერთგვარია, გულისხმობ იმას, რომ თუ მართლაც ყოველი დილა დავიწყეთ მადლიერებით, არ ვიფიქრეთ ნეგატიურად. რამდენად არის შესაძლებელი, რომ ამ ყველაფერმა არ იმოქმედოს და თუ არ მოქმედებს, მაშინ სად ვუშვებ შეცდომას? ქვეცნობიერში ვუშვებ საერთოდ შეცდომას, თუ რაღაც ესეთი არ მოქმედებს, იმიტომ რომ ჩვენ არ გვჯერა. შინაგანაც უნდა გჯეროდეს. საკუთრივია შემთხვევით, ტიკა, როდესაც თითქოს ადამიანები ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ წარმატებულები იყვნენ, რეალიზებულები იყვნენ ყველა მიმართულებით აბსოლუტურად, მაგრამ შემდეგ უჩივიან ხოლმე ბედს. იმიტომ რომ აი განერას ვაკეთებ არასწორად. ესეც არის კიდევ, ეს კიდევ სხვა შემოსასვლელი არის. ხო. სხვა შემოსასვლელი არის ჩვენ კარმასთან, ჩვენ წინაპრებთან. ეს თემები ძალიან მუშაობს. მარტო ის არ არის, რომ ვიძახო თქვა იღბლიანი ვარ, იღბლიანი ვარ, კიდევ რაღაცა არის ნაბიჯები, რომლებიც ძალიან კარგად მუშაობს. შეიძლება რომ მიზეზები, ესე იგი წინაპრებთან. წინაპრების მიზეზები ძალიან არის ხოლმე დამოკიდებული, რატომ არის, რომ ჩვენი წინაპრები ყოველთვის იძახდნენ რა, რომ რასაც გააკეთებდნენ, მათი შთამომავლობა ამაზე პასუხს აგებდა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო და დღესდღეობით ასეთ რაღაცებს უკვე ყურადღებას დიდად არ აქცევენ, მაგრამ ეს ყოველთვის იმუშავებს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დამოკიდებულება. აი რადგან ვახსენეთ ახლა ჩვენ წინაპრები, ალბათ ბევრი ადამიანს
მაინტერესებს კიდევაც რა კუთხით წინაპრების რაღაც ეს შთამომავლობა ჩვენი ბებია ბაბუა მათი მშობლები და რა აი რასთან დაკავშირებით შეიძლება გამოიწვიოს უიღბლობა უკვე არსებულ ადამიანებში არასწორი ნაბიჯების გადადგმა ნუ არის ისეთი მაგალითად მეორე მსოფლიო ომში როდესაც იბრძოდნენ და რაღაცა ვთქვათ ბრძოლა ჩვეულებრივად დაშვებულია ქრისტიანულსაც, როდესაც სახელმწიფოს ვთქვათ, იცავ შენ სახელმწიფოს. მაგრამ როდესაც მარადიორო და ეს უკვე კარმას ძალიან აუბედურებს. სხვისი ნივთების და ცუდი საქმეები. კი, ანუ სხვისი ნივთების მითვისება. ეს უკვე შემდეგ შთამომავლებს აგებინებს პასუხს და ახდევინებს მათ. მაგრამ სამართლიანად რო შევხედოთ ხომ აი მე რა დავაშავე იმ შემთხვევაში თუ ჩემი წინაპარი ჩუდად მოიქცა ეს უკვე ჩვენი ნათქვამია მაგრამ ეს ისეა თუმცა მე მაინც მგონი რომ ყველა ადამიანს დაბადების მომენტიდან ეძლევა იმის შესაძლებლობა რომ ის გზა რაღაცნაირად იმ ნაბიჯებით განვლო სწორი მე უკვე მიმართულია ბათაკო რომელიც მან მე გადაგვიდა და ხომ სწორი მიმართულება მოახდინოს სწორის და არასწორის როდესაც ხვდები რომ არასწორად მიდი შენ ცხოვრებაში რაღაცები ხვდები უკვე ცვლი ძალიან ხშირად განსაკუთრებით კი მაშინ როცა ცხოვრების მნიშვნელოვანი და გარდამტეხი ეტაპები უნდა გავიაროთ და ცხოვრების მიერ შემოთავაზებულ ამ გამოწვევებს გვინდა რომ განსაკუთრებულად წარმატებულად ვუპასუხოთ ხოლმე აი ასეთ მნიშვნელოვან მომენტებში ბევრ ადამიანს თან დააქვს ხოლმე თილისმა სხვადასხვა ნივთის სახით. რაღაცნაირად თითქოს მეტი თავდაჯერებულობისთვის, აი ესეც თანდებია წმენასთან ხო მიმართებაში, იმიტომ რომ ჯერათ რომ ის ნივთი წარმატების მომტანი იქნება. აი ეს რამდენად სწორი ან არასწორია. ძალიან ბევრი, ეს უკვე კარგი არის, განშვებული ენერგია არის, რომ მე მჯერა, ვთქვათ, რატო ვეძებთ 400-ს? სამყურები ძალიან ბევრი არის, მაგრამ ამ სამყურებში 400-ს ვეძებთ, ვიცით რომ იღბალს მოვიდა და რა უნდა ვეძებო? ეს ძალიან ცნობილი ფაქტია, წლები არის, როდესაც ეს სამყურები მინდორზე არის მოფენილი, მათში ვეძებთ ყველაზე განსაკუთრებულს, რომელიც არის 4-ა, 4 ფოთლით უნდა იყოს. ამას მე ლამინირებას უკეთებ და ვინახავთ. იღბლის მომტანი არის და წარმატების მომტანი არის. საერთოდ ძალიან მნიშვნელოვანი სიმბოლო არის და ძალიან ბევრი განსხვავებით 4-ას. რეალურად ხო არის ხავს 4-ას. ის გამორჩეული უნდა იყოს. გამიგია. ასევე ჩვენ სტუდიაში არის წარმოდგენილი ხო სხვადასხვა ნივთები. შეგვიძლია ნივთებიდანაც მოვიზიდოთ. მაგალითად, აი მინდა რომ იღბალი მოვიზიდო ჩემს რაღაც სფეროში, სახლში, სამსახურში, ბიზნეს კარიერში ვთქვათ, მანეკინე არის სამშობლოში. ყველას თავისი ის აქვს. მინდა რომ ვატარო მქონდეს იღბლის და წარმატების არის თქვა გამოცდებზე იღბალი ვისაც უნდა სიყვარულში იღბალი ვისაც უნდა გააჩნია რა სიტუაციაში სხვადასხვა სიმბოლოების დარება. შეგვიძლია აი რამდენიმე მათგანი. აი ყველაზე მარტივი გასწავლი. ყველა ინდივიდუალურია ეს. ნახეთ ქორწინების დროს მაგალითად ეს ცნობილი არის ძალიან თუ უნდა დედოფალს იყოს ძალიან იღბლიანი და მისი ქორწინება იყოს იღბლიანი ფეხსაცმელებში დაფნის ფოთლებს ულაგებდნენ. და ესე იცმევდნენ და სხვადასხვა ორივეში მარჯვენაში წავა. ორივეში და სხვადასხვაში ეს ისედაც შეგვიძლია გამოვიღეროთ. მე ვდივართ მოლაპარაკებაზე, თქვათ სადღაცას სერიოზული შემოთავაზებებს ველოდებით, გვინდა რომ გამარჯვებულები გამოვიდეთ. აუცილებელი არის ესეთი რაღაცა გააკეთოთ. დაფიქოთ, ჩავცოთ, ჩავცოთ ეს ადამიანი. დაქორწინებული გამოვიდა. არა, არა. სხვადასხვანაირად შეგვიძლია იღბლისთვის არის კარგი. ესე იგი იღბალი მოაქვს როგორც პარტნიორულ ურთიერთობებში, ისე კარიერულ წინსვლაში დაფნის გზები გაიგეს მას ფეხსაცმელებს ამ დიდი სიმბოლოა ყოველას თავთავისი დანიშნულება აქვს თუ შესაძლებელია ყველა ერთი მიმართულებით გამო სხვადასხვა მიმართულებით იღბლიანი ქისა საქართველოს სიმბოლოა იღბლიანი ქისა ძალიან კარგი არის როდესაც სამატება მოაქვს სხვადასხვა თქვენ როგორ იღბლიანი ქისა ქისა. სხვადასხვა რაღაცებს შეგვიძლია და ბარდისფერს მაგალითად სიყვარულის მოზიდვა შეუძლია. აი კარიერას აკეთებს. კუ კარიერის არის კი. შეიძლება უნდა მიჩქენდეს. სიყვარული კარგია, უნდა მოიგენილი. კუ არის კარიერის წარმატების, თქვათ იღბლიანობის ფენშვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიმბოლო არის და ძალიან კარგი არის მისი ქონა და სამსახურშიც და ისედაც რა ძალიან ძალიან კარგი სიმბოლოა. ტიკას კი დაფნის ფოთლები ვახსენეთ. მარილიც არის კიდე თაკო. როგორც იღბლიანი დღე მინდა რომ გქონდეს მარილი და შიში მაქვს თქვათ რაღაცის ან ვიღაცის ან
შეიძლება გამოსვლაზე მიდიოდეს ადამიანი და ყოველთვის თანდები არის არ ნერვიულობ კი იძახის, მაგრამ ნერვიულობ შინაგანად. მარილი არის, ოღონდ აუცილებლად მარცხენა ხელი თუ დაიღოს ეს მარილი, ძალიან ცოტას ჩაიყრეს ეს თმაში, ცოტას ჩაიყრე ჯიბეში და წახვა. მარილის დამცავიც არის და გახსნის. ეს ალბათ ვისაც სახლის დავაგება ეს არებ. ეს არის ჩვენგან უღლობა რომ გაიტანოს. უღლობის განტარესია. ეს და სიმბოლო აქვს რომელიც იზიდავს. ყველგან ურევია ოქროსფერი. იმიტომ რომ ოქროსფერი სიმდიდრის ფერი, იღბლიანობის და იმპერატორული ფერი არის. მე ძალიან მომწონს, მაგრამ მე ძალიან მომწონს. ანუ ამიტომ ურევია და ამიტომ უნდა იყოს. უნდა იყოს. აუცილებლად ფაშისტაცემი. საბოლოო ჯამში მაინც იქამდე მივდივართ, რომ ნებისმიერი ნებისმიერ ნივთთან მიმართებაში ეს რაღაცა ჩვენი თვითრწმენა არის, რომ ის იღბლის მომტანია. თუ რაღაცა მართლა ხდება სამყაროში. აუცილებელია ჩვენ რომ ეს ადამიანის ხო ცნობიერებაზეა და ყველაფერს ჩვენ ვუხდავთ. შეიძლება უბრალოდ გქონდეს რაღაცა ფეხსაცმელი, პირობითად ძალიან კარგად დავიბედოთ ეს ფეხსაცმელი, მე პირადად საყურე მაქვს, რომელიც მაქვს ძალიან კარგად დაგებული. ასე შეიძლება მე 60-ზე მქონია ასეთი განცდა. და ეს უკვე თილის მათიფლება. არა, ეს არ არის, მაგრამ მაქვს ესეთი საყურე, ზუსტად ვიცი, როდესაც ის საყურე მიკეთია, ყველაფერი გამომდის. მე ყოველთვის პირველ შეხვედრაზე, იქ სადაც მინდა რომ რაღაცა კარგი შეფერტება მოვახდინო, მაქვს ერთი კონკრეტული 60-ი, რომელმაც რამდენჯერმე აი ესე დაემთხვა, გაამართლა და ახლა უკვე მიზანმიმართულად ვარჩევ ხოლმე. უკვე გააქტიურებული არის ის და მუდმივად როგორ თვლისმა ესე იქნება. შეფერტების მოხდენა არ ჭირდება, იცი ხალხი გვიცნობს რომ როგორი კარგია. ძალიან კარგი ვიხარ ნამდვილად. ნამდვილად ძალიან კარგი ვიხარ. და არის ესე რომ ჩვენც ბევრ ნივთს და რაღაც ჩვენ თვითონვე ვუშვობთ ენერგიას და აუცილებელია ჩვენ გვჯეროდეს. შენ ხელი თუ არ დაგეღალა. თავარი ოქროს წესი თუ არსებობს, ერთი და უნივერსალური იმისთვის რომ ყველა კითხში იღბალი მოვიზიდოთ. აუცილებელი არის ყოველი დღე იყოს მადლიერების. სამყაროს მომსალემ და ყველაფერი რაც გვაქვს თქვათ მადლობა რომ კარგად ვიმგზავრეს ანუ ყველაფერი საკუთარ თავს მადლობა მადლობა ჩვენ ფეხებს რომ გვატარებენ აკეთებთ ესეთ ერთობით მადლობა ჩვენ თვალებს რომ ხედავთ ამ ძალიან ბევრი რაღაცა შეგვიძლია რა თქმა უნდა ყველა ორგანო სხვათა შორის რა ადამიანს რომელი ორგანო წაწუხებს იმის მადლიერება უნდა გააგზავნოს რომ რეგენერაცია მოხდეს და უკეთესობისკენ წავიდეს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა. ეს არის ოქროსესი. გაწუხებს, მაგრამ მაინც მადლიერი ხარ, რომ შენ მთელი ცხოვრება ჩემთან ერთად ხარ, მადლიერი ვარ, რომ ამდენხანს კარგად იყავი და მაქვს იმედი, რომ კიდევ კარგად გახდები. მოკლედ ესე იგი, ყველა ტექნიკა მეტნაკლებად გაგვიზიარა და ცოდნა თიკა იმისთვის, რომ ეს იღბალი მოვქაჩოთ. მოვქაჩოთ. იღბალი მაინც გამოირკვა, რომ არის მადლიერება, რაც ყოველთვის მნიშვნელოვანია, არა მხოლოდ იღბალში, არამედ ზოგადად ცხოვრებაში. ნებისმიერი მიმართულებით შესაბამისად. მე ესე ვფიქრობ და არ შემძლია არ დაგეთანხმო. მადლობა თიკა შენ როგორც ყოველთვის საინტერესო საუბრისთვის ჩვენ გავაგრძელოთ და